ნანი. ო, ეს მომწონს. რა არის? ბიჭო, მოაჯიძე და დააწყობ ჰამაკის ისი რა ქვია იმას? ანუ ამ ეს. პლასმასის ჩიკები. ჰა? აი მოაჯირზე, ხა? პლასმასის ჭიქები უნდა დავაწყოთ და ჭიქები უნდა დავაწყოთ და მაგაში უნდა ჩავაგდოთ ბურთები, ისე რომ ვითარაღოთ და ესე ნუ ჩავაგდოთ, ხა? და რო გადავაგდოთ? პლასმასის ჭიქებია. შეიძლება. ოღონდ რა ვქნათ ეხა. კაი ხალხო, ნება მოგვეცი, გავიდე. ცოტა ხანი. კამერას რა წავიყოლებ. შენ არ იცი, შენ არ იცი. აა, კაი ხო. და ფურცლებიც მოიტანე და იმას ვქნათ და. რა ფურცლები? ფურცლები რო იდენა? ბურთი. აი ფურცლები აი ხალხო, ცო, ეს არის საბოლოო გასვლა. მე და ჩაჯები არ გვქონს რომ რაღაც რა. გარეთ იცი ეხა დებილობა არის აი პირველი ვიდეო და გადიან ეხა შემოდიან, გადიან და ანუ როგორ შეიძლება რა. მართლა. ჩელენჯი შენ ნუ ლაპარაკობ. ჩემი არხია. ნუ მე შექმნი არხია, ხო, ხო. და მე ვწვალობ ყველაზე ხშირად. მერე რა უნდა შემიძლია ვიწვალო, მაგრამ არ ვიცი. ხო და რავი რა. მამე კამერას წავიყოლებ. აი, აბა ნახოთ. წავიდით აბა. ჩავდივარ ეხა კიბეზე. ჩავდივარ მეგობრებო კიბეზე და ეხლა პლასმასის ჭიქები უნდა ავიღოთ. პლასმასის ჭიქები აღარ გვაქვს, გადავყალე. მომისმინე ერთი წუთით. მეგობრებო სამწუხაროდ პლასმასის ჭიქები არ გვაქვს. მაგრამ აი კუკლები დარჩნენ. ერთი ცალი იყო დარჩენილი. დავშვე. დავშვე. ვერ იპოვე? პლასმასის ჭიქები არ გვაქვს ბავშვ. მაშინ სხვა ჩელენჯში უნდა შევასრულოთ ბავშვ. შენ თავს უძლებ? აი რა ვქნათ? ჰამაკზე, აი ოდნავ ჩაკუზული რო დავდგეთ. ისე რომ არ იქანაოს? არა. აი რა ვიცი. მოკლედ ხალხო, ეს იცი მალე მორჩება. ერთი გაწია. ეს ვიდეო შეიძლება მალე მორჩეს და რა ვიცი, შეიძლება ეხა დაპაუზე ვიდეო რაღაცა უნდა ვუთხრა. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მოკლედ მე უი ხომ რა ხომ ჩვენ დღეს ჩვენ წავალთ ისევ აქ გებრძანდებით ჩვენ. დღეს ჩვენ წავალთ მაღაზიაში, მაგრამ უნდა წავიდეთ გრძელი გზით, რადგან ერთი ძაღლი არის ძალიან საშიში, რომელმაც შეიძლება დაგვჭამოს. ხო და გრძელი გზით უნდა წავიდეთ და ეხლა ანუ ესეთი რაღაცა არის რა, ესეთი რაღაცა არის რა. მოკლედ მანდ არის ერთი შავ ძაღლი მოკლედ რა. გოდი გოდი გოდი. ოკეი, კაი, კაი. კაი. ოპა. მიდი გააგრძელე. ტენ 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 ტენ. ხო რა წავალთ ერთი მოკლედ ერთი შავ ძაღლია მეგობრებო და მანდ ერთი შავ ძაღლი რო არის, ეგ გამომივარდა შამჯერ და კინაღა მიკრინა მოკლედ მეგობრებო და ხო მეგობრებო. ხო. ხო. კაი, ეხა რა ქვია? ეხა მეგობრებო ჭამთ, იმიტომ რომ ნახე მაღაზიაში არ გვიშვებენ. ხო, ხო. აა მოკლედ მეგობრებო, წავედით მაღაზიაში ვჭამეთ. ხო? ხო და მოკლე გზით გვიწევს ეხა წასვლა. კოყებს ნახე. ჰა? კოყებს. და ხა პრინცესას ვიცნობ და ძალიან კაი ძაღლია. ფერები ხოლმე. რას გადავუღა ორ წამი? შემოატრიალე კამერა. ესე ჯობია. 20 ლარი გვაქვს. ეხა წავიდეთ. ცოტა აქ გამოდი. ხო არ ჯობია ისე რომ წავიდეთ ბანანი პირდაპირ რა. არა. მაინც მოკლე გზით. კაი, შენ გადაიღე რა. აქეთ დადექი ბანანი, ხო არ ჯობია. გეშინია თუ რა? ყინა, ბიჭო. რა ყინავს, რომ მე არ ვიცი რაღაც რაც ქურჩკიც არ ვიცი. არა, მე გახსნილი ვარ და 13 ძაღლი. მარტო მოკლე მკლავი ანიმაცია. რატო ყეფენ ძაღლები? საიდან ვარდება ხოლმე? აი მწვანე ჭიშკრიდან. დანახე რა. მიწვანე ჭიშკრის გამო. არ ვიცი. როგორ გაჩვენოთ არ ვიცი, მაგრამ არა უშავს. ესე ხო არ გადავჭერ. მაგრამ იქ ღობეა. არა, ესე ერთხელ გადავჭერი, მანდაც გამოგვივარდა. რატო ზარმაცობ, ჰა? ეგრე ძალიან გეშინია. რატო ზარმაცობ? მე მითხარი, რატო ზარმაცობ? რატო ზარმაცობ, ჰა? რას ხვიო? წამოდი. არ მგონია რომ გამოგვიყიდეს. ბიჭო, დებილი ხარ, მანდ გამომივარდა. ერთხელ. ერთხელ აი აქ ვიდექი და გამომივარდა. ერთხელ ესე აი აქ გამოგვივარდა. მე და მიხაკო მოვხიეთ და უჩა და ისა უჩა და ბათა აგდებდნენ. მერე აგდებდნენ რა. ნუ ესე გადი, კარგად გადაიღე. გადი ეხა, გადი ბიჭო და მერე კარგად გადაიღეს. ვიღებ, აჯანო რატო დავაპაუზე? მივდივართ. მოპარვა იცი მაგ მაგ ბიჭო, ნუ მეხა. მიხა იმას. ვა, აქ დავუვიეთ. არა, არა. აი აქ არ იყო ხო? თოვლი. ბიჭო, წამოდი რა თოვლი. თოვლი იყო ხალხო. მეორე თოვლი იყო ხო, კაცო. აუ, არ დავუვიეთ. ესენი ძიგრები იყვნენ. აა, ესენი მახსოვს. წამოდი. ეგ წრიპა ხმა აქვს, ეგ დიდი ხმა აქვს. იმის გამო ხო? აა, რო გონიათ იმათ ტერიტორიაზე რო შევდივართ. ხო მაგიტომ გიყეფენ. ანუ უბრალოდ მესალმებიან. აი როგორ შეიძლება ეგ ორი ძაღლი არის მარტო დატოვებული სახლში სულ. და სახლშიც არ უშვებენ. საწოლები არიან. რა აქ საშინელი წავიხდი. აუჩ. ეს რა ფეხები კარგად უნდა გაგვიგონდა ეს რა აქ რა. წამოდი აქ. ვახ! ჩე! აუ, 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 აუ. ჩემი რამ ხელაზე ჩავყავი. ძლივს. აი ის კაი რა არის, რა. გადავიღო შიგნით? რა როგორ რა გადავიღებთ. კარგი ხალხო. დავპაუზებთ. მოკლედ დავბრუნდით მეგობრებო. მივდივართ. აი ის წავიდეთ რო. წავიდეთ? ხო რა. პროსტა აღმართები. ესე ძაღლი და ესე გადავჭრა. წავიყურე მაინც. აქედან წავიდეთ. გაიყო მიწრდანებელია რო დამინახოს. მოკლედ ესეთი ძაღლია რა. ოხ. აი ეს ისინი არიან. ძაღლები არიან ძალიან საშინელი. მოკლედ ეხა სახლში ჩავალთ და დავასრულოთ ვიდეო. ჰა? ჩაგერჭო? შინია ეგეთი. ხო და სახლში ავიდეთ და დავასრულოთ ვიდეო. ჰა? ჰა? აი ხო. აი ჯამდებოდი რა გახსოვს? ჰა? რა ჯამდებოდი? სო ეგ არის რა გადარჩენილები ვართ. ესე გადაიღე რა. ჩემი კაი.. მახსოვს ერთხელ აქ ესე ამოვედი. დიდი ბალახი რო იყო. ხო და დავასრულოთ ვიდეო რო ავალთ. ეკლესია არა. ჰა? ცოტა დაცულები. ჰა? ჩვენი სახლის გვერდზე. და უკვე დავასრულე. ჰა? ჩვენი სახლის გვერდზე. ეკლესია. ო, მინი ეკლესია. და ბოთლები რო არის იპი შეტენილი. თუ კოკა-კოლის. სახურავზე. არ იცი. ხო იცი. აქ ცხოვრობს პრინცესა რა? ხო, გამიხსენე. გამიხსენე? კამერას არ დაინახე. აქ ცხოვრობს უასა პრინცესა. უასა პრინცესა ძალიან დიდი მეგობარი ვარ. ეხა ეგეთი აღარაა, ხო? აქ ეხა ის ძაღლია, როგორც პრინცესა იყო ადრე. ხო, გამიხსენე. ვერ ვხსნიდი და ოპა. მზა, მაქედან გავხსნი უკვე მეც. მადლობა. მადლობა დიდი დიდი. აი, ზუსტად მე ტახტა. აი ხალხო, ჩვენი ვიდეოც ესეთი ესე დასრულდება. დავამშვიდობოთ. მოკლედ გემშვიდობებით და შემდეგ ვიდეომდე, შემდეგ ვიდეო იქნება, როცა ისევ შევხვდებით. ნახვამდის.